როგორც ჩანს, ომი უკრაინაში განსაკუთრებულ ფაზაში შედის, ახალ ფაზაში. ანუ ყველაფერი მიდის ესკალაციის გზით, დაძაბულობის, განვითარებისა და კულმინაციისაგან წაყვანის გზით. ამას აკეთებს დასავლეთი და თანაც აკეთებს ისე, რომ აბრალებს ამას რუსეთს, გაკივიან თერიხმით, რომ რუსეთი ემზადება ახალი შეტევისათვის, რაც სულაც არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა, მაგრამ რუსეთი თუ ემზადება ახალი შეტევისათვის, ეს გამომდინარეობს დასავლეთის საქციელიდან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დასავლეთმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება, კერძოდ გერმანიამ და სხვა ქვეყნებმა, რომ ეს ფაშისტი ხელისუფლება უკრაინისა მოამარაგონ ტანკებით, მძიმე შეიარაღებით. მაგრამ ახლა დაიწყო უკვე ლაპარაკი სხვა თემებზე. ლაპარაკია უკვე ავიაციის მიწოდებაზე, ავიაგამანადგურებლების მიწოდებაზე. ლონდონმა გამოაცხადა, რომ ჩვენ მზად ვართ მივაწოდოთ ავიაცია უკრაინის ხელისუფლებას. რასაც მოყვა ბოდიში რუსეთის საელჩოს განცხადება ლონდონში, იმასთან დაკავშირებით, რომ მთელი პასუხისმგებლობა იმ სისხლის ურაზე, რაც ამ გადაწყვეტილებას მოყვება, დაეკისრება, რა თქმა უნდა, დასავლეთს, კოლექტიურ დასავლეთს. მაგრამ ეს საკითხის ერთი მხარეა, საკითხის მეორე მხარე ის არის, რომ დაძაბულობისკენ მიდის, ესკალაციისკენ მიდის ყველაფერი და მიდის იქითკენ, რომ ეს ომი, რომელმაც უკვე ისედაც მიიღო საკმაოდ ფართო ხასიათი და გავრცელება, კიდე უფრო ფართო გახდეს და გლობალური გახდეს და მსოფლიო ომში გადაიზარდოს. აი ეს რეალობა დადგა. ახლა ბლინკენისა და ნატოს გენერალური მდივნის შეხვედრაზე ორივე ერთხმაზე ლაპარაკობდა, რომ უკრაინის ომში არ უნდა დაუშვან რუსეთის გამარჯვება. ანუ ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, საომარი პროცესები აუცილებლად უნდა დამთავრდეს რუსეთის დამარცხებით და უკრაინის გამარჯვებით. რუსეთის დამარცხება, ბატონო ფრიდონ, ამ შემთხვევაში ერთმნიშვნელოვნად ნიშნავს რუსეთის განადგურებას, სრულ განადგურებას, რუსეთის როგორც სახელმწიფოს აღგვას პირისაგან მიზის. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს პროცესები რა სახეს მიიღებს და შეიძლება ეს ასე მოხდეს, ისე რომ მართლაც მსოფლიო არ იყოს ჩათრეული გლობალურ კონფლიქტსა და გლობალურ უბედურებაში? მოგესალმებით. ფიქრობთ, რომ დღისდღეობით ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ეს მოედოს მთელ მსოფლიოს. ისედაც ის განცხადებები, რასაც აკეთებს ბლინკენი, ის რიტორიკა და ქმედებები, რასაც შულცი აკეთებს, და ეს ლეოპარდის და აბრამსის ეს ტანკები, მას ემატება ეხლა ავიაცია. ავიაცია უკვე ეს ის ტექნიკაა, რომელიც უკვე გადის საჰაერო სივრცეზე და ეს უკვე დიდ საფრთხეს ქმნის. იმიტომ ეს აუცილებლად ნიშნავს ფართო მასშტაბების ეს უკვე ფართო მასშტაბებია. ესე იგი, თუ იყო პირველ ეტაპზე რაღაც ქვემეხები, რომლის სროლის მანძილი იყო სადღაც 70 კილომეტრი, მერე გახდა ის 150 კილომეტრი, მერე გახდა ქვემეხები უფრო მეტი სიმძლავრის, მერე მას დაემატა უკვე ეს ტანკები, აი ხლა ემატება ავიაცია. ყველაფერი მიდის ნამატით და უფრო გაძლიერებით. ავიაციის ჩართვა, ეს არის სტრატეგიული ნაბიჯი, სტრატეგიული იარაღის გამოყენებისაკენ. ეს არის ერთი ნაბიჯი სტრატეგიული იარაღის გამოყენებისკენ. მეტი არაფერი არ დარჩა. მეტი არის ხომალდები კოსმოსიდან და ეს ჯერჯერობით საჭიროება არ არის ამის გამოყენება, რომ კოსმოსში და მართლობით მივდივართ, რომ მივდივართ ამ მიმართულებით. ეს ტრიადა, ვირტუალური ტრიადა ამოქმედ და საბოლოო ყველაფერი ეს მიდის მსოფლიო ომისკენ. ამას ემატება ეხლა ის მდგომარეობა და ის პოზიცია, რა პოზიციას აქვს ირანს და ირანის ურთიერთობა რუსეთთან. ეხლა ირანი თუ ჩაერთვება კიდე უკრაინასთან ერთად და იქ ის კოლექტიური დასავლეთი, ეს უკვე მსოფლიო ომია. თუმცა
სოფლიო ომის პირველი ეტაპი უკვე ნათლად არის ფორმირებული. კი. ნათლად. ეს ყველაფერი არის დაწყებული იმ დისბალანსით, რაც ევროპაში იყო იმ 90 წლის შემდეგ, ის ჯარები როცა იყო გამოყვანილი რუსეთის ჯარები, საბჭოთა კავშირის ჯარები ევროპიდან და იქ დარჩა ამერიკის შეერთებული შტატების ჯარის ნაწილი. აი ამ დისბალანსმა გამოიწვია ეს. Da albat çeko vambobd ekhla rom omia uqo daqebuli es mesame soplio omi da unda gitkhrat es omi sakartveloshis mimdinarebs sakartveloshis dges omia aris rian magram is zetsola da is simamatse anda ro vtkuat is chemarteba tsinaamdegobis gatseva qvela frontidan es uqo omia ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ აქ ჯარი სადაც დგას სადაც 150 მეტრი ცენტრალური გზიდან ერთი ბომბი რო გასხდეს. ესე იგი ჯერ ერთი საქართველო იმ წანში გაყופיლი იქნება აღმოსავლეთი დასავლეთი. დასავლეთში იქ ისედაც გაყופილია იქ აფხაზეთი, აქით აჭარა და თურქეთი, აღმოსავლეთ საქართველო ქვემოთ ქვემო ქართლი და სამცხე-ჯავახეთი შეიძლება ითქვას საქართველო ოთხად გაიყო. საქართველოს სხეულის დაშლა დაიწყება, რღვევა დაიწყება. აბსოლუტურად ეს იქნება უკონტროლო. და ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ უკვე ვართ ომში და ძალიან დიდი სიფრთხილე ჭირდება. მეტი რა უნდა იყოს საქართველოსთვის, აი ასეთი ასეთ მარწუხებში რო ვართ. ეხლა რო გადახედო ჩვენ საზღვრებს, მარწუხებში არა ვართ ყველანაირად. ბატონო ფრიდონ, თქვენ როგორ ფიქრობთ, დღევანდელ დასავლეთს, თუნდაც კოლექტიურ დასავლეთს, თუნდაც ნატოს თავისი 30 სახელმწიფოთ, შესწევს იმის უნარი, რომ ეს ბირთული ტრიადის მქონე სახელმწიფო, უზარმაზარი რუსეთი, ისე გაანადგუროს, რომ თვითონ შრალი გამოვიდეს ყიდან და გადარჩეს უნებელი? თუ ომი დაიწყო თერმოატომული, იქ არავინ არ გადარჩება და ყველაფერი მიდის ესკალაციისა და უფრო პავდება და ღრმავდება. კვლავ მინდა მე დაუბრუნდე იმ ასინთან მიმდევრობას, ქვე მეხები 70 კილომეტრზე, მერე 150 კილომეტრზე, მერე კედი და ეხლა კი თვითფრინავებზეა საუბარი, მაგრამ ერთი განსხვავებაა ახლა თვითფრინავებსა და ნაკეტებს შორის, ანდა თვითფრინავებსა და ქვემეხებს შორის. ქვემეხები ტერიტორიაზე იქნება უკრაინის და არის ტანკებიც ასევე, მაგრამ თვითფრინავების აეროდრომები შეიძლება არ იყოს უკრაინაზე და რატო? უკრაინის ფარგლებს გარეთ იყოს. არა, უკრაინის ტერიტორიაზე და რატო? იქ საუბარია თანამედროვე თვითმფრინავებზე, რომლის ინფრასტრუქტურა დღეს თუ იყო რაღაც პერიოდში უკრაინაში, დღეს იქ პრაქტიკულად არ არსებობს. შესაბამისად, ამ თვითმფრინავებმა საბრძოლო დავალებების შესასრულებლად უნდა აფრინდნენ ევროპის კონტინენტიდან, მე მას ხედავდი ნატოს ქვეყნებიდან. აი ეს უკვე იწვევს ნატოს ქვეყნების პირდაპირ ჩართვას. იმიტომ რომ თუ აქეთ ამხარე თუ დაიწყებს ბრძოლას თავისი აეროკოსმოსური და ამ ჯარებით, მაშინ არა მარტო ჰაერში შეებრძოლება თვითმფრინავებს, არამედ იქაც საიდანაც აფრინდებიან. საიდანაც აფრინდებიან. და ეს შეიძლება იყოს უკვე ნატოს წევრი პირდაპირ ჩართვა რუსეთთან ტერიტორია. ეს იწვევს პირდაპირ ჩართვას, რომელიც არის ყველაზე დიდი საშიშროება და ჯერჯერობით აქეთკენ მიდის. ალბათ ეს კონდა ფედერალობაში, როდესაც რუსეთის ფედერაციის საელჩომ ყისიერი განცხადება გააკეთა ლონდონში იმასთან დაკავშირებით, აი გადაცემა არ გადაცემის საკითხთან დაკავშირებით. ეს მაშინებს მე ყველაზე მეტად. და ეს არის დიდი საშიშროება. ეს არის უკვე მთლიანად სოფლიოს ჩართვა. ახლა წარმოიდგინეთ, ერთი ატომური ბომბი რო გასხდეს, უკვე აქ ყველა იქნება ჩართული.
Katastrofa. Ერთი ხوარი ქნება. ეხლა უკვე მას მოყვება მეორე საპასუხო. კი, მაგრამ ახლა ჩვენ დავაკვირდეთ, აი ახლა მე და თქვენ თუ გვესმის ეს ამბავი. Ну თუ დასავლეთში სახელმწიფო თამეთაურებს არ ესმით ეს ამბავი, რომ ეს ასე იქნება. ამიტომ ხომ არ უშვებთ თქვენ იმას, რომ ისინი ბოლომდე წამსვლელები არ არიან, მაგრამ აი ამ დაძაბულობის კენ მიმავალ გზაზე ფიქრობენ, რომ სადღაც რომელიღაც წერტილში რუსეთი უკან დაიხევს და ჩვენც იქ გავჩერდებით, თორემ ხა დავიჯერო, რომ ვინმე არის ისეთი რომელიმე სახელმწიფოს მეთაური, რომელიც ფიქრობს, რომ აი ბირთულ კატასტროფისკენ უნდა დაავიწყოთ. ჩვენ ვამბობთ სახელმწიფოებზე, ხო? მაგალითად, ავიღოთ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა ან უკრაინა. იქ ხალხი აი ამ ბრძოლაში არ არის ჩართული. Tu მეორე მსოფლიო ომის დროს თუ იბრძოდა გერმანია, მარტო ჰიტლერი კი არა, მთლიანად მთელი გერმანია და მისი იბრძოდნენ და რუსეთის საბჭოთა კავშირის მხრიდან მთელი ხალხი იბრძოდა. რა თქმა უნდა. ამითი განსხვავდება. დღეს სხვა მდგომარეობა. იქ წინააღმდეგობაც მეორეა. ხო, იქ წინააღმდეგობა მეორეა და ბევრმა ხალხმა არც იცის, რას აკეთებს მაკრონი. არც იცის ბოლომდე რას აკეთებს შულცი. უფრო მეტი, თვითონ თავრობაში, გერმანიის თავრობაში ერთ-ერთი სამბოს მეორე სამბოს და აი ამაშია განსხვავება. ამიტომ ვფიქრობ, სახელმწიფო მეთაურები ყველაფერზე წამსვლელები არიან როგორც ჩანს. Და აქ ერთადერთი იმედი მე მაქვს იმისი, რომ როცა ეს რომ აქ უკვე სახელმწიფო ერთვება ომში, ტერიტორიები ის დალაგებული ევროპა თავისი ლამაზი სოფლებით და ვერ გაარჩევ სოფელია თუ ქალაქია. აი იქ რომ მიადგება და იქ რომ დაიწყება აი ეს საომარი ოპერაციები, უკრაინაში გასწრება, გადავა იქ, აი ამან შეიძლება ჩვენ გვიშველოს და შეჩერდეს ეს ომი. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ერთი გასროლა საკმარისია ატომური ბირთვული იარაღის, მაგას მეორე მოყვება. ეს ავტომატის დონეზე იქნება აყვანილი. აი ამაშია მდგომარეობა და ამით განსხვავდება მეორე მსოფლიო ომის მდგომარეობა, გინდა წერაპირობა, სადაც მთელი ევროპა ჰიტლერზე მუშაობდა და ხალხი ყველა, მაშინ არ იყო ეს ინტერნეტი და დაკავებული ხალხი არ იყო, ხალხი იყო დაკავებული, მოესმინათ განცხადებები რადიოში და ეს აიქ მთლიანად ქვეყანა იყო ჩართული. Тели Германиის მოსახლეობა იყო ჩართული, როგორც აქეთა მხრიდან. დღეს იქ მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა თვალ გათვითცნობიერებული არ არის, საით მიდის მათი ხელისუფლება. ვფიქრობ, აი ამისი რაღაც იმედის ნაპირწყალია, რომ გარკვეულ ეტაპზე ისინი მიხვდებიან, რომ ესე იგი როცა მიდგება საქმე დაინგრეს ისე როგორც დაგრეულია ახლა უკრაინის ზოგიერთი ქვეყნები, ქალაქები, რომელიც არ არსებობს, აბსოლუტურად იგივე იქნება ევროპაში. ბატონო ფრიდონ, უსამართლობამ თუ უნდა გამოიმარჯოს, უსამართლობამ თუ უნდა იზეიმოს და სატანა თუ უნდა აღზევდეს, ამას ჯობია აფეთქდეს ის ატომური ბომბია თუ რაღაც და მოისპოს. ეს ადამიანის სიცოცხლეზეა უკვე ყველაფერი მიმული. ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს შეჩერდეს. რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი რომ გაკეთდეს, რასაც ძანებთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი მე ვეპოტინები იმას, რომ საფრანგეთის მოსახლეობა გაიგებს რუსეთის საქმეს. გერმანიის მოსახლეობა, გერმანიის მოსახლეობა, რომელსაც ნაწუნები აქვს, გენეტიკურად გარდატანილი აქვს, ჯერ კიდევ ცოცხალი არის მთელი გერმანია. მე დარწმუნებული ვარ, რომ გერმანიის მოსახლეობის 80%-მა, 70-80%-მა ბოლომდე არ აქვს გათავისებული ის გადაწყვეტილები, რაც მათი ხელისუფლება იღებს. მარტო საქართველოში უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში ორჯერ მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. ვინ მოაწყო ეს? ამის უკან ხომ ძალებითგან არა, გასულ ისე ხომ არ ხდება არა? სახელმწიფო გადატრიალებების მოწყობა. გინდა თუ არა რაღაცის მოხვევა თავზე. აი რუსეთი მიყავთ ალყის გზით. ესე იგი რუსეთს უნდა შემოავლონ ნატოს ალყა, ხო? ეს არის ამოცანა არა? უკრაინა რომელსაც შეეძლო აერჩია, ყოფილიყო ნეიტრალური სახელმწიფო, ან ყოფილიყო რუსეთის სტრატეგიული მეგობარი, ან ყოფილიყო ნატოს წევრი. ამ მიმართულებებს, როდესაც ირჩევ, ხომ უნდა განსაზღვრო, რას რა მოყვება, რა შედეგებით დასრულდება და რა იქნება ფინალი. აი ეს ყველაფერი
ეს ყველაფერი იმდენი ხნის განმავლობაში ზილეს, იმდენი ხნის განმავლობაში ამ სიცრუეში ასწავლეს მთელი მსოფლიო და განსაკუთრებით ევროპული ნაწილი, რომ საბოლოო ჯამში მივიღეთ ეს შედეგი, რაც დადგა. როდესაც ამბობენ, რომ რუსეთი დაესხა თავს უკრაინას, მე მაგალითად, მე როგორც ერთი ჟურნალისტი და ერთი მოქალაქე ამ ქვეყნისა უპასუხოთ, რომ არა, ეს არ არის სწორი. უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთს თავს დაესხა ნატო და კოლექტიური დასავლეთი. უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთს თავს დაესხა ნატო და კოლექტიური დასავლეთი. Madam Valeri, ეხლა ჩვენ არ გვინდა დაცვა რომელი ან რუსეთის და ან როგორ და რა. ეს იმათი საქმეა, ეხლა მარა ჩვენი საქმეა როგორმე გადავრჩეთ აქ. ეხლა თქვენ იმ რევოლუციაზე ბრძანეთ. რევოლუციებზე, ფერად რევოლუციებზე. ფერადი რევოლუციები ხდება მაშინ, როდესაც მასა უკვე გამოფიტულია მაგათი იდეოლოგიური ჟაბლონები, იდეოლოგიური გამოფიტულია, სხვანაირად ეს არ მოხდება. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები უკვე ერთი და ორი წელი კი არა, ათეული წლებია მუშაობენ ამისთვის, რომ ის ხალხი ისე გამოიყვანონ, გამოიყვანენ მაშინ, როდესაც ის ახალგაზრდა თუ ძველგაზრდა ისა დაკარგავს იმას, ცოდნას, ხეზვას, განჯის უნარს. ეს ნელ-ნელა მიდის, აი როცა განჯის უნარს ის დაკარგავს და ისა, ის უკვე ადვილი მართვადია. ესე იგი, ამისთვის რას აკეთებდნენ ისინი ამ ათეულ წლების განმავლობაში? ებრძოდნენ ჩვენს ადათწეს, ებრძოდნენ ჩვენს წმენას. აი როცა მოსახლეობას გამოაცვი იმ იდეოლოგიას, რაზედაც ეს ჩამოყალიბდა, ეს ხალხი თავის იდენტობი, ეს არის წმენა, ეს არის ისტორია, ეს არის წინაპრების პატივისცემა, ადათი წესი. აი რომელს ამას გამოაცლი, ის უკვე მართვადი ხდება და გამოდის მით უმეტეს ამ ტექნოლოგიური მონობის დროს. ეხლა არის ტექნოლოგიური მონობა, რას ნიშნავს ეს? აი გინდაც ინტერნეტი. ინტერნეტი რო გაუთიშო, ესე იგი სწავლა არ მიდის, ინფორმაციას იღებს ინტერნეტიდან, ინტერნეტი რო პარალიზებულია, უკვე ის მართვადია. და არა მარტო პარალიზებულია, არამედ ეს ცნობიერი მიჯაჭულობა და დამოკიდებულება ისეთ ხარისხამდეა მიყვანილი, რომ ცხოველს ემსგავსება, ნარკომანს ემსგავსება, რომელსაც ნარკოტიკი არა აქვს. ეს პარალელურად ხდება იმ მუშა ადამიანების გამოყვანა. დიახ. შექმნა იმ მუშა ადამიანების, რომელსაც ექნება ის თვისებები, რასაც ჩაუდებენ. უკვე შეიძლება ისეთი მიკროკლიმატი შექმნან და ისე, რომ შეიძლება ადამიანი დაიბადოს და იქ იმ გენებში ჩადებული იყოს ის, რაც ჭირდება. რა თვისებები ჭირდება. ესე იგი პარალელურად მიდის ამისი ხალხის გამოტვინება, პირდაპირ ასე შეიძლება ითქვას, რომ იმან დაკარგოს თავისი იდენტობის მახასიათებელი. ეს რწმენა იქნება, ეს ისტორია იქნება, რასაც ლაპარაკობდი, და ის ხდება უკვე მართვადი. იმას ახსენე. ჯერერთი ხდება სხვა. სხვა ის ცხოვრებული საკუთარი არსიზმა. ყველაფრის მიმართ გაუცხოვრებული, ყველაფრის მიმართ გაუცხოვრებული ხდება და ამითი უკვე ხდება მათი მართვა. ეს პროცესები სამწუხაროდ, ეს პროცესები აი ჩვენთანაც არიან ზოგიერთი მოქალაქეები, რომელსაც ელაპარაკები და ეუბნები, რომ აი ეს ხო შავია, ეს ხო თეთრია, აი ეს ხო გარდამავალია. ის შემოხედავს და იტყვი, გააჩნია როგორ შეხედავა, ნუ რა უნდა ელაპარაკო. და რომელმაც არის ის ვინარი შოთა რუსთაველი. იმიტომ დიდი ხნის დაწყებულია ეს პროცესი. ან ერთი ლექსი არის ის. მოწყდა საკუთარ ფესვებს, მოწყდა საკუთარ არს და რაობას მოწყდა. აი ეს არის უბედურება და ეს ხდება ყველა იმ ქვეყანაში, სადაც იდეოლოგია არ არის. როგორც კი დაიშალა საბჭოთა კავშირი, პრაქტიკულად იდეოლოგია ამ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არ არსებობს. კი, იდეოლოგიის არ, მათ შორის რუსეთში. და ერთადერთი დარჩა ჩვენი წმენა
ჩვენი ქრისტიანობა. Iman უფრო მეტი ადგილი დაიკავა, როდესაც ეს გამოეცალა იდეოლოგია, მაშინ იყო აღზევება ჩვენი მართლმადიდებელი მრევლის, გინდა საქართველოს მაგალითზე რო ავიღოთ. Რა თქმა უნდა, იქ ილია მეორეს დიდი წვლილია, მაგრამ ის თავისუფალი ადგილი დაიკავა უკვე სარწმუნოება. Da amis gamo midis am sarzmonoebaze gansakutrebuli shekhova. Amiton midis akites kve gamoatsales es rats chirdeboda internetis meshveobit tsodnis ganartebis dakveitebit iseti programebis romelits tsinar gatsel pravitaris araqs da gapartovda areali sarzmonoebis. Ai amiton upro gavtrebit daiqen bzola chven sarzmonoebaze rom es natsigi moashvros. Ai aset chven robebshi gvitsebs ცხოვრება ეს ეს მაინც მე იმედი მაქვს რომ ქართველი კაცი გამოიღვიძებს ასარ უნდა იმას გამოაცალონ და იმას ის მაინც ქართველი კაცი სხვა არის განსხვავებულია და ის გადარჩება გამოიღვიძებს მაგრამ ვაი თუ გვიანი იყოს ის გამოიღვიძებს აი თურქეთში მიწისძვრა რომ მოხდა ეძინა ალბათ ხალხი გამოიღვიძებს მაგრამ გვიანი იყო კი შეიძლება ასეც იყოს, მაგრამ ნუ მაშინ მოგვიწევ ჩვენ ისე როგორც ერთი პერიოდი საქართველოს მოსახლეობა იყო რაღაცა 400,000, 500, 600,000 და დავიწყეთ თან და მივიღციეთ 5000, 5 მილიონ 500, 500,000. მაგრამ რომელიღაც ნაბიჯები სწორად გადავდგით მაშინ და ახლა გადავდგამთ სწორად ამ ნაბიჯებს ამაზე ელაპარაკი. სხვათაშორის რა არის იცით ბატონო, მე სწორად გამიგეთ. ეს თუ გადაარჩენ ჩვენს ქვეყანას. სწორი განჯა რა უნდა გაკეთდეს და რა ნაბიჯები. ეხლა მე ჩვენ ბოლომდე არ ვიცით რა ხდება და როგორი ზეწოლა მიმდინარეობს ჩვენ ხელისუფლებაზე. მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ეს არის უძიმესი. მართალია. ომის ტოლფასია. აი იქ ისინი დგანან ფრონტის ხაზზე. აი ერთი უმკივნეულო საკითხი. ეხლა ჩვენ ზოგად თემებზე უფრო ვილაპარაკეთ, მოდით უფრო კონკრეტიკისკენ წავიდეთ. ერთი კონკრეტული საკითხი. რუსეთსა და საქართველოს შორის საავიაციო მიმოსვლა არ არის მოგახსენებათ. შეწყვეტილია. ამასინათ დელეგაცია იყო, ქართული დელეგაცია, მე ვიყავი იმ დელეგაციის შემადგენლობაში, დეკემბერში ჩასული რუსეთში, სახელმწიფო დუმაში ჰქონდა შეხვედრები მთავრობის წარმომადგენლებთან, დეპუტატებთან, იმ ადამიანებთან, ვინც უნდა მოამზადოს ეს საკითხი და ისინი შეკვირდნენ, რომ რუსეთის მხრიდან გაგაცდება ყველაფერი იმისათვის, რომ არა მარტო საავიაციო მიმოსვლა აღდგეს, არამედ სავიზო რეჟიმიც მოიხსნას, რომელიც რუსეთს აქვს დაწესებული საქართველოსთვის. და ამ რეჟიმიდან გამოვიდეთ საერთოდ. ამას მოყვა საოცარი ალიაკოტი და უდიდესი წინააღმდეგობა. იმ დონეზეც, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი ამერიკის შეერთებული შტატებისა აკეთებს სპეციალურ განცხადებას. ევროკავშირი აკეთებს სპეციალურ განცხადებას. და ისინი მოგვიწოდებენ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა დაუშვათ. რა არის ეს? ეს ხომ ელემენტარული საკითხია. ორ ქვეყანას შორის, რუსეთსა და საქართველოს შორის, არსებობს სავაჭრო ურთიერთობა. არსებობს ჰუმანიტარული ურთიერთობა. მარტო დიპლომატიურია გაწყვეტილი, სხვა სახის ურთიერთობები გვაქვს. არსებობს მიმოსვლა. იქიდან მოქალაქეები შემოდიან საქართველოში და საქართველოს მოქალაქეები გადადიან რუსეთში. Problema არ არის. Problema არის მარტო ის, რომ არ არის საავიაციო კომუნიკაცია და ეს ადამიანები სხვა სახის ტრანსპორტით გადაადგილდებიან. ან თუ საავიაციო მიმოსვლა სურთ მაინცდამაინც უნდა იარონ შემოვლითი გზით. ან სტამბულის გავლით, ან ერევნის გავლით, ან მინსკის გავლით და ასე შემდეგ. და როდესაც დგება საკითხი, რატომ უნდა ვაწვალოთ ეს ხალხი? აღდგეს საავიაციო მიმოსვლაო ერთვება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, ევროკავშირი თავის სტრუქტურებით და გვეუბნებიან, რომ არა, ეს არ უნდა გააკეთო. ეს რა რისკენ არის მიმართული? ეს მიმართულია ორ ქვეყანას შორის, რუსეთსა და საქართველოს შორის, დამაკავშირებელი, აი ბოლო ძაფების ჩაჭრისკენ და გაწყვეტისკენ და ამ ორი ხალხის დიდი გაუცხოება უნდა მოხდეს და ეს მაშინ, როდესაც ჩვენი თანამემამულეების თითქმის 1/3 ცხოვრობს რუსეთში. წარმოგიდგენიათ რა მდგომარეობაშია ეს ხალხი? ახლა ამას დავამატოთ ისიც, რომ აქ გაჩნდა ომის რიტორიკა. ძალიან უნდათ საქართველოს ჩართვა
მეორე ფრონტში რუსეთის წინააღმდეგ რომ აქ მოხდეს უკრაინიზაცია საქართველოსი და ის პროცესი აი მანამდე რაც იყო იმას გიპასუხებთ თუ შეიძლება კი ბატონო ორნაწილად დაყო პირველი რომ აი ეს რიტორიკა რომ და შეშინებები რომ და მუქარები საქართველოს მიერ ორნაწილად დაყო პირველი ხო იყო პირველ ნაწილში იყო ჩვენ უნდა ჩართულიყავით ომში გაგვეხსნა ის ომი შევსულიყავით გეომა აფხაზეთში სამაჩაბოდი სანქციებს რომელიც გაზესო ჯაველინები რომელიც გვაყიდიეს აქედან უნდა გადაგვეცა ტანკები გადაგვეცა და გაგვეხსნა ფრონტი და ამას გაუძლო ეხლა თქვენ რაც ბრძანეთ ის მუქარები და ის თვითრენავები და ისინი არ მოვიდეს ეს ამ ფრონტის გახსნის მეორე ნაწილია იქ არ გამოვიდა და ეხლა აქ რას ნიშნავს ეს ეს ნიშნავს რომ თუ ისინი გამოუშვებენ თვითრენავებს და იქ აღდგება ეს ესე იგი ჩვენ უნდა კატეგორიულად დავგმოთ და არ შემოუშვათ ესე იგი ჩვენ არ ვიღებთ სანქციებს დაგიწესებთ და მთელი რაღაცეები ეს არის აი იმ მეორე ფრონტის გახსნის შემადგენელი ნაწილი კი ბატონო მეთანხმებით ეხლა რაც შეეხება რუსეთის იმას რუსეთიც აქ თამაშობს ან ათამაშებენ ან არის გარკვეული წრე რომელსაც ეს არ უნდა და უნდა რომ აქ გაიხსნას მეორე ფრონტი თვითონ რუსეთში არის ხალხი რა თქმა უნდა ეს ძალიან და საკმაოდ მე რომელსაც უნდა ეს ომი დაიწყოს ქართველებთან რომ იმათ საბაბი ქონდეს რომ აქ შემოვიდნენ და ომი დაიწყო. მაგრამ ეს არ არის რუსეთის ხელისუფლება, რა თქმა უნდა. ეს იმ ხელისუფლებასთან ეს თვითონ გაარჩიონ, ის ხელისუფლებაა, იმისი ნაწილია თუ ვინც არის. არა აქვს ეს მნიშვნელობა იმაში. ეხლა მეორე მხარეს, რუსეთმა თვითონ შეწყვიტა ეგ. კეთილი ინებოს და თუ უნდა აღადგინოს და აქ აეროპორტი მიყიდულია და ეს არის თურქეთის საკუთრება. გარკვეული 10 წლების განმავლობაში მოიმსახურება თურქეთის ხაზები. რატო არ აკეთებს იგივე სახელმწიფო დეპარტამენტი პროტესტს არ გამოთქვამს, რომ არის ფრენები მოსკოვი, ტელ-ავივი, მოსკოვი, ბაქო, ერევანი, პეკინი, რიო-დე-ჟანეირო, ჩვენ რა სტამბოლი, ანკარა, სტამბოლი, ანკარა რატო ხდება ეგა? აი იმისთვის რომ თურქეთს იქიდან დიდად ვერ ჩართავ, რომ ეს ნაწილი ჩაებას ომში და ის პერსპექტივები, რაც საქართველოს აქვს, გინდათ ის შუა დერეფანი რო ავიღოთ, გინდათ ის დერეფანი და ეს ტერიტორია ჩვენი, რომელიც უმნიშვნელოვანესია აზიის ქვეყნებისთვის და მათ შორის ჩინეთისთვის, რომ გასასვლელი ქონდეს ევროპაში. ზედა მხარე დაკეტილია, აქეთ თურქეთია და ეხლაც კიდე დაემატა ის, რაც თურქეთში ხდება, რჩება მარტო საქართველოს ეს დერეფანი. აი ესეც უნდა დაიკეტოს. ეს ვის სჭირდება? არიან წრე ხალხი, რომელიც როგორც რუსეთში, ასევე ევროპაში. რთული მდგომარეობაა. უთურეს მდგომარეობაშია. აი ის რომ თვითრენავები არ იმოძრაოს აქ აზე საუბარი რა მაინც მოძრაობენ მანქანები გადადიან იქით აქით რატო თვითრენავით არა ეს არის შემადგენელი ნაწილი იმ ზეწოლისა რომელიც მათ ჭირდებათ როგორმე დააპირისპირონ ზედმეტად დააპირისპირონ საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან იმისათვის რომ მათ კონდეთ თუ ჩვენ არ გავხსენით ფრონტი მათ შეეძლოთ და მათ კონდეთ არგუმენტაცია რომ არა ეს იქ უნდა გავაფართოვოთ ჩვენ და წარმოგიდგენია საქართველოს ტერიტორია რას წარმოადგენს იმასთან შედარებით რაც უკრაინის ტერიტორია აქ არის ორი დღის ამბავი რა თქმა უნდა და დამთავრდა ეს არის ზადიგი არ გამძლდება აი ორი დღის ამბავია და ის რაც ჩვენ მივახციეთ ამ ორი წლის განმავლობაში და ის ორნიშნა ეკონომიური ზდა რას საკუთ ეს უნდა იმათ, ვისაც ეხარბება აი ის წინსვლა ამ ხელისუფლების. გინდათ პენსიებზე რო ვთქვა, გინდათ იმ ხელფასები სახელმწიფო დაწესებულების თანამშრომლებს და ჯარს, პოლიციას და ასე შემდეგ. აი აქ არის მრავალმხრივი ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე. რა ვიცი, ხლა მე ხელისუფლების ადვოკატად არ გამოვდგები.
მაგრამ თვითონ შეუძლიათ, მაგრამ ჩემი ხედვით ვამბობთ და მე ამას ყოველ დღე ჩვენ წუნდებით მაგაში მთელი მოსახლეობა. კარგი, ერთ უხერხულ შეკითხვასაც დაგისვამთ ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო. გაუძრავებს ხელისუფლება ამ ზეწოლას, როგორ ფიქრობ? თქვენ შეგიძლიათ მითხრათ ეს მათ უნდა გითხოთ, მაგრამ კი, შემიძლია, მაგრამ ჩვენ სხვანაირად, ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს და სხვანაირად დაიგრება ქვეყანა და რა მგონია რომ ამ ხელისუფლებას ჩვენ ქვეყნის დაიგრება უნდა. ესენი უნდა გაუძლონ ამ. საქართველოსში გაჩნდა ომის რიტორიკა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ვინმე ჩალაძე გამოდის და ამბობს რომ ჩვენ ომისთვის ვართ მზად, ჩვენ აა საი ომში გვიწვევს პირდაპირ ქართველებს. პრეზიდენტ სააკაშვილს აკითხე, თუ არ უნდა რომ მიიღონ ქუჩაში ომი, უნდა გადაწყდეს დადებითად, ეს არის მუქარა. მიიღებენ პრეზიდენტ სააკაშვილის გარდაცვალების შემთხვევაში ქუჩაში ომს. პრეზიდენტ სააკაშვილს ყავს ხარდაჭერების ძალიან ძლიერი დიდი არმია, ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერები არიან მონოლითური ჯგუფი, ძალიან კაცრად გამოხატული ქმედებების სურვილით, იდეოლოგიით და ხარდაჭერის ერთგულებით. გამოდის ყველასთვის კარგად ცნობილი გუბა სანიკიძე და ისიც იმავეს იმეორებს. ამ შემთხვევაში მარტო ჩემი სახელით არ ვამბობ, იმიტომ რომ ბევრი ვიცი და ბევრ ადამიანთან მილაპარაკია, მეომრებთან მილაპარაკია, ვეტერანებთან, აფხაზეთის ცხინვალის მილაპარაკია. აქ ბევრი ვაპირებთ ომს და მოგექცევით ისე როგორც მოექცევით შემოჭრილ რუსებს. უარესა დაუფხილდით საკუთარ თავს ფიზიკურად, სინდისი და ნამუსი რო არ გაგაჩნიათ, გავიგე. ზნედაცემული ხალხი ხართ, გავიგე, მაგრამ ვირთხის ინსტინქტები ხო გააქვთ რა? მოგექცევით ისე როგორც ექცევიან უკრაინაში კოლაბორანტები. ამ ქვეყანას, ამ ერის უმრავლესობა არ დათმობს, ქართული ემიგრაცია არ დათმობს. ყერაგონიათ უკრაინაში რამოდენიმე ათასი ქართველი რო იწვის. მეორე დღესვე აქ გაჩნდებია. სადაც ვიწროა იქ გაწყდეს. ქართველ ხალხს გვეუბნება რომ ვისაც ომი არ გინდათო რუსეთთანო, ჩვენ მოგივლით ყველასო. ჩვენ რო გავაკეთებთ იმასო, რასაცო უკრაინაშიო. ის არ ამბობს უკრაინელი ფაშისტებიო, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით ვისაც არის ლაპარაკი. უკრაინელი ფაშისტები უკეთებენ იმ ნაციონალ საზოგადოებისა, რომელსაც ვთქვათ რუსეთთან ომი არ სურს. ჩვენ ომი არ გსურს, ქართველ ხალხს ომი არ უნდა. იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს არ არის ის ომი, რომელშიც ჩვენ შეიძლება გამარჯვებას მივაღწიოთ. მერე მეორე არაფერში არ გჭირდება ეს ომი და მესამე ეს დამანგრეველი ომი იქნება ჩვენთვის. ამ დროს ეს ხალხი ნახეთ რას ლაპარაკობს. აი ყველაფერი ამის შეფასება მინდა. ეს ყველაფერი ერთად ხომ არ არის ერთი დიდი შემადგენელი ნაწილი იმისა, რომ ხელისუფლებას ვერ გადაადგმევინეს ნაბიჯი მეორე ფრონტის გასახსნელად, მაგრამ აგერ ყავთ ძალები. ნაციონალური მოძრაობა, მისი მიმდევრები, მისი სატელიტები, რომლებიც არევენ სიტუაციას, ქვეყანას მიიყვანენ სამოქალაქო ომამდე და ამის შემდეგ უკვე ერთი ნაბიჯია გადასადგმელი, რომელსაც ალბათ რაღაცნაირად გადადგამ. ასე შეიძლება შეფასდეს ეს ამბავი. საფუძველი დღეს საქართველოში სიტუაცია და არგუმენტა არ არის იმისი, რომ აქ სამოქალაქო ომი დაიწყოს. ეხლა თქვენ ბრძანეთ ის მილიონები გადახდილი, რომელიც ლობისტებს გადაუხადეს. რისთვის გადაუხადეს? იმისთვის, რომ მათ სიცრუე ეთქვათ. იმათვა ხო კარგად იციან, რომ ის მაგათ არ ქონდა არც დასკვნები, არც სამედიცინო ლაბორატორიული გამოკვლევები. მათ ამ თანხით ათქმევიეს, რაც იმათ უნდათ. სიცრუე. სიცრუე. ეხლა მოგვივართ საქართველოში. ჩალაძე და სანიკიძე არ იცის ეგა. იციან იმათვისაც გადახდილია პური. ეს ერთია იმას გადაუხდიან, ვისაც გადაუხდიან. ეხლა ტელევიზიაში გინდათ იმ სამ ტელევიზიაში ბევრი მუშაობს. გინდა ჟურნალი ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც ნათლად ხედავს ყველაფერს ამას. მაგრამ ის დაქირავებულია. აკეთებს იმას, რასაც ავალებენ.
იგივეა ჩალაძესთან მიმართებაში, იგივეა სანიკიძესთან მიმართებაში. სანიკიძე ძალიან განათლებული პიროვნებაა და მაგ კარგად ხედავს ყველაფერს და კარგად ლაპარაკობდა და აკეთებდა კიდე თავის დროზე, მაგრამ ეხლა შეიცვალა. იმიტომ რომ შეიცვალა, იმიტომ რომ აი როგორც ლობისტებს უხდიდნენ, გადახტილია. ან და რაღაც არის პირება, მაინც არის დაპირება, უნდა შეასრულონ. დავალება ის დაქირავებული თუ იყო, იმან უნდა შეასრულოს ეს. აი ეს ხდება, თუ არა დანარჩენი, ისინი არც ომის დამწყებები არიან, არც ისინი ხალხი, ვინ გაყვება დღეს სანიკიძეს და ჩალაძეს. ჯოგერ არ ჩანს მიყვება დღეს. არავინ არ გაყვება. იგივე რაც გადაუხადეს იმ ლობისტურ კომპანიას, შეირგო მაგან და აქვს იმან, რაც უნდოდა გააკეთეს დასკვნა, მერე რა სასამართლომ არ მიიღო, იმიტომ რომ არგუმენტაცია არ იყო. ახს უსვას სხვაშია საქმე. აი ჩვენი ხელისუფლების, რა ვიცი, რაღაც კოჰაბიტაცია დაარქვეს თავის დროზე. არ ვიცი რა ქვია ამას. გამოიკვლიო. ის თაროებიდან ჩამოიღონ ის საქმეები, რომელიც პროკურატურაში არის და ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩნდება. იგივე საიდან მოიტანა ის 1 მილიონი? ნუ თუ მაგისი გამოკვლევა არ შეიძლება. წარმომავლობა არ არის შეიძლება. უნდა იყოს ეს 1 მილიონი, ხო არ იმას თქნა. მიიყვანე ბოლომდე საქმე. ორი წლის უკან რამოდენჯერ მე გავაკეთე განცხადება სახალხო ტრიბუნიდან, რომ შეიქმნას საგამოძიებო კომისია, რომელიც დასკვნას დადებს 2008 წელს, როგორ მოხდა ეს ყველაფერი. და არა უცხოელების რაღაც დასკვნა რო არის, კაცმა არის ის, სადაც ეს ქვეყანას ჭირდება. სიმართლისთვის ეს ქვეყანას ჭირდება იმისათვის, რომ ამაზე დასკვნა გააკეთოს და შემდეგში ასეთი რამე არ დაუშვას. ეხლა ერთი ერთს ამბობს, მეორე მეორეს ამბობს, მესამე მესამეს ამბობს. შეიქმნას კომისია კვალიფიცირებული იურისტებიდან, პარლამენტის წევრები როგორც ხდება და დაიდოს ეგ საბუთი, რომელსაც წყალი არ გაუქვს. თქვენ პარლამენტში დააყენეთ ეგ საბუთს? ეს მე ორჯერ დავაყენე. ეს საკითხი მე ორჯერ დავაკეთე. ორი წელი გავიდა იმის შემდეგ და წეძად ნახევარი. და კიდევ ამას ვაყენებ. მიუჩნდეს იმას, გიდას ის კანონები რო არის ცილისწამებაზე. ან და სამშობლოს ღალატზე და რაც არის რა ის ხულიგნობაზე რა ხდება? კანონმა კანონის უზენაესობა საჭიროა. ამას უნდა პროკურატურა. ამას უნდა ნება. თქვენ ახსენეთ ტელევიზიები. ჩვენ ყველა ვიცით, თელმა საქართველოს მიცის, ვინ დგას ამ ტელევიზიების უკან. ეს არის ვინმე კეზერაშვილი, რომელიც 2008 წლის მოვლენების დროს იყო თავდაცვის მინისტრი საქართველოს. კეზერაშვილი აი ამ ტელევიზიებს თუ აფინანსებს, ესე იგი მას გააჩნია დიდი კაპიტალი. საიდან შეიძლებოდა შეხვენი კიდევ ერთი კომისია. ქონოდა ეს კაპიტალი. შეიძლება კეზერაშვილი არ იყოს, ბატონო ვალერი. შეიძლება იყოს სხვა ვიღაც. კი ბატონო. ხო არ ვიცი. მე ახლა მაგალითად ვამბობ. ხო მაგალითად. შეიძლება ის არ არის. შეიძლება იმან ხო წაიღო, მოიპარა ეს ფული და წასულია და დიდი ინტერესები არ აქვს. შეიძლება სხვა არის, ვინ რომელიც ჩვენ არის. საიდან მოდის ეს ფული? საიდან მოდის? და ის საწარმოები, რომელიც მაშინ წაართვეს ვიღაც ну, теле рекети იყო. მოიკრიოთ ის ადამ ნა. აი ამ უზენაესობა თუ ქვეყანაში არ იქნება, არაფერი არ გამოვა. ახლა უზენაესობა არის იმედი ადამიანისთვის, პატიოსნად მუშა ბიზნესმენი იქნება თუ ინც იქნება. ბატონო ფრიდონ, აი შევაჯამოთ რაღაცნაირად ეს ყველაფერი. თქვენი მოლოდინები როგორია? ჩვენ აი ამ წნეხს, აი ამ დაწოლას, აი ამ უბედურებას გაუძლებთ ისე რომ გადარჩეს ეს ქვეყანა და არ გადაგვტა ხონ ხერხემალში? სათითაოდ ყველა ჩვენზეა, ვისაც მიგვიწვდება რაღაცის გაკეთების საშუალება, ჩვენზეა დამოკიდებული, რომ ხელისუფლება მიიღო. თითოეულმა მოქალაქემ უნდა იმზოს პასუხისმგებლობა. ქვეყნის ხალხისა და მომავლის წინაშე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართელ ხალხს არ უნდა ომი არც ერთ-ერთთან, არავისთან არ უნდა. ბატონო ფრიდონ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისა და საინტერესო. თუ რამე თქვაგნებავთ, ბზარი. მადლობა. ბევრი წვილაპარაკეთ. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. გაიხარჯა.